31 ოქტომბერს საგარეჯოში შუალედური მაჟორიტარული არჩევნები ტარდება. დეპუტატის მანდატისათვის დამოუკიდებელი კანდიდატი გიორგი დავითაია, პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი და ქართული ოცნებიდან თამარ ხიდაშელი იბრძოლებენ. ამჯერად ფაქტმეტრის საგარეჯოს რაიონს ესტუმრა, სადაც 31 ოქტომბერს შუალედური საპარლამენტო არჩევნები უნდა გაიმართოს. ჩვენ დავინტერესდით, რა დაპირებები აქვს საგარეჯოს რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს და რა მოლოდინი აქვს ამორჩეველს მათ მიმართ. სახელისუფლებო კოალიციის კანდიდატი თამარ ხიდაშელი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ყოფილი თავმჯდომარეა. ის როგორც პოლიტიკოსი პირველად საგარეჯოში გამოჩნდა. ტელეკომპანია ობიექტივის დამფუძნებელი და პარტია პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ირმა ინაშვილი იმ პარტიას წარმოადგენს, რომელმაც საგარეჯოს შუალედურ არჩევნებს ბოიკოტი არ გამოუცხადა. რაც შეეხება გიორგი დავითაიას, ის დამოუკიდებელი კანდიდატია და არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ წარმოადგენს. დავითაიას საკმაოდ დიდი ბიზნეს გამოცდილება აქვს და პოლიტიკაშიც სწორედ ბიზნესიდან მიდის. ჩვენ მიერ დასმულ შეკითხვას თუ რატომ უნდა აირჩიოს საგარეჯოს მოსახლეობამ მათი კანდიდატურა მაჟორიტარობის კანდიდატებმა შემდეგნაირად უპასუხეს. კარგად ვცნობ ხალხს და მათ პრობლემებს. გარდა ამისა, მაქვს საკმაოდ დიდი ბიზნეს გამოცდილება და გამოცდილებას მართვის სფეროში. მაქვს კონკრეტულად გაწერილი პროგრამა და მინდა რომ სახელმწიფოდან რაც შესაძლებელია მაქსიმალურად მოახდინოს რეგიონს და ბიზნეს სექტორიდან რაც შესაძლებელია მაქსიმალურად მოიზიდო ინვესტიცია. მე ვარ კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი, იმ კოალიციის, რომელმაც ამ 3 წლის განმავლობაში ნამდვილად დაამტკიცა, რომ საქმის კეთება შეუძლია. მეორე, უშუალოდ ჩემი გამოცდილებიდან და კვალიფიკაციიდან გამომდინარე, მე განათლებით იურისტი ვარ. მე არა ვარ რესპუბლიკური პარტია და არ ვაზროვნებ ისე როგორც რესპუბლიკური პარტია. მე რომ მოვალ ხელისუფლებაში, არავის არ დავჩაგრავ. მიუხედავად იმისა, რასაც ხადებენ პოლიტიკოსები საკუთარი უპირატესობების შესახებ, ჩვენ უშუალოდ მოსახლეობისაგან შევეცადეთ გაგვერკვია, რამდენად კარგად იცნობენ საგარეჯოელები წარმოდგენილ კანდიდატებს და რა მოლოდინები აქვთ მათთან დაკავშირებით. საარჩევნო პროგრამით ვიცნობ გიორგი დავითაიას. დანარჩენი არ მაინტერესებს და არ ვიცნობ. ვიცნობ საკმაოდ კარგად. მე მგონი, მაგრამ არანაირი მოლოდინი არავისგან არ მაქვს. ხალხს აქვს ყველანაირი ინტერესი ყველაფრის დაკარგული. საერთოდ ვერ ვიცნობ იმას. პირადად არც ერთს არ ვიცნობ, რამე განსაკუთრებულ სველოდები არ აქვს. დეპუტატობის კანდიდატებს საარჩევნო პროგრამის შესახებაც ვკითხეთ, თუმცა პროგრამა მხოლოდ გიორგი დავითაიას აღმოაჩნდა. მიზნობრივად ჩამოწერილი პროგრამა არ უნდა დაკეთდეს ჩვენი საგარეჯოს რეგიონისთვის. გიორგი დავითაიას საარჩევნო პროგრამა სხვადასხვა სფეროებში კონკრეტული პროექტების განხორციელებას მოიცავს, მაგალითად, ინფრასტრუქტურული პროექტები, საგარეჯოში გაზიფიცირების პროცესის დასრულება, რაიონის სასმელი და სარწყავი წყლით უზრუნველყოფა, გზების კაპიტალური შეკეთება, სოფლის მეურნეობა, მოსავლის შესანახი სამაცივრე საწყობების შექმნა, ხილის გადამუშავების საქმეში ინვესტიციების მოზიდვა, ღვინის გასაღების ტრადიციული ბაზრის განვითარება და ახალი ბაზრების მოძიება. პროგრამა ასევე მოიცავს რაიონში მეცხოველეობის აღორძინებას და სხვა პროექტებს განათლების, სპორტისა და ტურიზმის სფეროში. ამასთან გიორგი დავითაია ამორჩევლებთან ხელშეკრულებას აფორმებს, რომ მისი წინასაარჩევნო დაპირებები აუცილებლად შესრულდება. თამარ ხიდაშელისა და ირმა ინაშვილის მოსაზრება საარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებით კი ასეთია. პრინციპულად ახალი დაპირებები, რა თქმა უნდა, ვერ მექნება. ეს არის იმ პროგრამის გაგრძელება, რომელიც 2012 წელს კოალიცია ქართულ ოცნებას ჰქონდა. ხალხი აი პროგრამებმა დაღალა სხვათა შორის. ჩემ ოფისშიც ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ძალიან ლამაზი პროგრამა დევს. ადრე მან ჰქონდათ ოფისი ქართული ოცნების. ჩვენ კანდიდატებს ვთხოვეთ ის მთავარი პრობლემები ჩამოეთვალათ, რაც საგარეჯოს რაიონს ყველაზე მეტად აწუხებს და ამავდროულად ამ პრობლემების გადაჭრის საკუთარი ხედვაც გაეცნოთ. თამარ ხიდაშელის თქმით, ძირითადი პრობლემები, რომელიც საგარეჯოს მოსახლეობას აწუხებს, ეს არის წყალი, გაზი და შიდა გზები. რაც შეეხება წყალი, ამასთან დაკავშირებით საგარეჯოში უშუალოდ უკვე დაწყებულია მსოფლიო ბანკის პროექტი, 8 მილიონიანი პროექტი, რომელიც 2017 წლის გაზაფხულზე უნდა დამთავრდეს. ჩემი მხრიდან უნდა გაეწიოს მაქსიმალური, ესე ვთქვათ, მონიტორინგი, რომ ეს პროექტი წარმატებით განხორციელდეს. შიდა გზებს რაც შეეხება, უნდა ვუზრუნველყოთ, რომ სოფლის პროგრამებში აისახოს ეს როგორც პრიორიტეტი. თუ ეს სოფლის პროგრამებში როგორც პრიორიტეტი არ მოხდება, მაშინ გამგეობიდან ჩემი რეკომენდაციის საფუძველზე, თუ გაითვალისწინებს ამასაკრებულო და გამგეობა, ეს უნდა იყოს როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტი. გიორგი დავითაია კი საგარეჯოს მთავარ პრობლემად უმუშევრობას ასახელებს. პრობლემა მაინც არის დაუსახმებლობა და უმუშევრობა. აბსოლუტურად არის სამუშაო ადგილები და
შესაბამისად არ არის შემოსავლები ხალხი არის უკიდურეს გაჭირვებაში. მე ვაპირებ წვრილ-წვრილი საწარმოების ინვესტიციებით მეგობარი ბიზნესმენებისგან და მათთვის ამ საწარმოებს პატარა შეღავათები რაც ეკუთვნით სახელმწიფოსგან, რომ ამას გაუწიო პარლამენტთან ლობირება. ირმა ინაშვილის განცხადებით, საგარეჯოში მწვავე დგას გაზისა და წყლის პრობლემა, აგრეთვე პრობლემაა სიღარიბე, თუმცა პრობლემების გადაჭრის მისეული ხედვა ჩვენთან საუბარში ინაშვილმა ასე დააფიქსირა. დავიწყებთ უკვე აი ხვალიდან სოფლების პრობლემების აღწერას და მერე უკვე სასიცოცხლო საკითხების გადაწყვეტას. ჩვენ გადავწყვიტეთ უშუალოდ საგარეჯოს მოსახლეობისაგან მოგვესმინა იმ პრობლემების შესახებ, რაც რაიონს აწუხებს. უმუშევრობა არაფერი წარმოება, არაფერი არ არის, რომ ხალხმა იმუშაოს. პრობლემა იმაშია. წყალი არ არის. სოფლებში, რაიონში. სოციალური საკითხებია გადასაჭრელი, იმიტომ რომ ბევრი გაჭირვებული ადამიანი ცხოვრობს. მუშევრობა, გაჭირვება, სოციალურები ყველას მოუხსნეს აბსოლუტურად 98%-უ 19%-ს. გარდა დაპირებებისა და მოლოდინებისა, ჩვენ დავინტერესდით, რამდენად ჯანსაღ კონკურენტულ წინა საარჩევნო პირობებში უწევთ პარტიულ თუ უპარტიო კანდიდატებს რაიონში საარჩევნო კამპანიის ჩატარება. სრულიად შემთხვევით, საგარეჯოს ქუჩებში სახელმწიფო პარტიის კანდიდატთან ერთად მოსეირნე ვიცე-პრემიერ კალაძესა და გარემოს დაცვის მინისტრ გიგლა აგულაშვილს გადავაწყდით. თქვენ რო გითხრათ ორი სიტყვა თქვენი ჩამოსვლის მიზეზთან დაკავშირებით. ჩვენ ჩამოსვლის მიზეზი არის პირველი სამუშაოები დავასრულეთ გაზიფიცირების და შემდეგ შემოვიარე ჩემს მეგობრებთან. თქვენ იცით რომ არჩევნები გაიმართება ძალიან მალე და მოვინახულე კოალიცია ქართული ოცნების შტაბი. შვებულება მაქვს მე აღებული 15 რიცხვიდან და ჩამოვედი კოალიციის კანდიდატის მხარდასაჭერად. ასე რომ აქ ვაპირებ ყოფნას თვის ბოლომდე, გამარჯვებამდე, მე დაბრუნდები ისევ სამსახურში. საარჩევნო გარემოს შეფასების დროს საგარეჯოში გაიჟღერა ისეთმა სახელებმაც, რომელიც წლებია ისეთივე მივიწყებული იყო, როგორც მათი ავტომატის ხმა საქართველოში, მხედრიონი და მაჭახელა. ამ ინაშვილი მხედრიონელები უდგა, მაჭახელა უდგა, დოდო გუგუშაშვილი იყო აქა, ჩემი თვალით ამ აქ ნანახი, გაუცებულია ხალხი, ვაიმე, ვინ შემოგვიგდო ეს კალიო აქაო. აღნიშნულ ბრალდებას ირმა ინაშვილი ღიმილით შეხვდა და პოლიტიკური კონკურენტები ეგრეთ წოდებული შავი პიარის გამოყენებაში დაადანაშაულა. უამრავი ჭორი ვრცელდება, ამას აკეთებს მოწინააღმდეგე მხარე, რა მხედრიონი, რის მაჭახელა, რომელი გვარდია. ასევე არსებობს მოსაზრება, რომ ირმა ინაშვილი ქართული ოცნების მხარდაჭერით სარგებლობს. ჩვენთან საუბრის დროს ირმა ინაშვილმა ღიად განაცხადა, რომ ის თამარ ხიდაშელში არა ქართულ ოცნებას, არამედ რესპუბლიკურ პარტიას ხედავს. ძალიან კისკდებიან გულზე მე რომ მიჯნავ ქართულ ოცნებას რესპუბლიკური პარტიისგან, მაგრამ ურჩევ დაუკვდნენ და დამშვიდნენ, იმიტომ რომ რეალურად მე ვარ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის კანდიდატი და მეორე მხარე წარმოადგენს რესპუბლიკური პარტიის კანდიდატს. გიორგი დავითაია, თამარ ხიდაშელი და ირმა ინაშვილი წინა საარჩევნო კამპანიას განაგრძობენ. მოსახლეობა საბოლოო არჩევანს კი 31 ოქტომბერს გააკეთებს.